Serialist Gashemo, ce-mi-ți solis dacă le bisem cure, ne-am agurebel, protesti ucide, vede, turmi, amazeh, mama gladă, ca pixirep, sa protesto. Flyerevi, im stomatologiu, clinica ze gamu, cindar, omoșit, bilis, echimi, natia mușaus. Ce-mi sulă saru azuia dept, mai e ceapă de gimbub, rasit host ce ni serial scenaristi imi s-a naslot rom, nine sta dată s-o jahi arta ingres, n-a hotijet. Dacă mă rândesc eu, te ce ne-ar trebui să ne dăm un mahlub leps, nate sa leps, mezub leps, oja hi sa leps, da hapse sa armoe zone, da? Ho? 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 Amist cum a câte au provat vulde bagmir sa bazaneshi, hamit, marto, telefonit, ertierzi, adamienta, romelzet, uiram, popsuars. Leva cociașulis personaj, sarahel, web sa zogadoi priviatri. Samagierut sa zogadoi bahelos, misidanine, sojahistan grevi saptrebse. Tanec isehelos, romhiet gamut, cum zugmaropilebas. Helnaceri sa protest omotodebebi, im stomatologiuri clinicist in gamuagres, sadet natia, samusha obitarebashi reben. Să protestăm cu regulile bigamocite sociale, Excel și ce-mi țolis de calebis Facebook și oficial urgurții, asobit comentarii de bădatos de nația surtier tobișe sahep. Să se roarul sam cu tretma cu elase, guldam și de bulit, solebit ghia poriaca. Ძალიან განვიცადე, იმიტომ რომ მეც 11 წლის ოჯახი მაქვს და ცოტა შემეშინდა, კიდევ რამდენი ჩემნაირი იქნება. ქმარს რო კბილები დასცვივდე, სტომატოლოგთან არ უნდა გაუშვათ. Au როგორ მიშლი ნერვებს, შენი შემყურე ეჭვიანი ხდები. Ეს არ არის ჰაერიდან მოსული, ეს ხდება სამწუხაროდ ბევრ ოჯახებში და შესაბამისად კარგი როცა რაღაცა რეალობას ვეხმაურებით და მითუმეტეს თუ ამას თუ ეს რეზონანსული ხდება, კარგია თუ ამაზე ლაპარაკობენ და თუ ამაზე ლაპარაკს იწყებენ, თუ ამაზე კამათობენ და თუ ამას განიცდიან. Რეიტინგული სერიალის სცენარის ავტორი ქეთი დევდარიანი ხალხის ასეთ რეაქციას არელოდა. Წერენ წერილებს ხან თხოვნით, ხან მუქარით, რომ ეს ქართული წესიერი ოჯახი არ დავანგრიო და ნუ ვაყენებთ ცუდ ხასიათზე ხალხს და ეს არ ხდება, რომ ეს ვენესუელური სერიალია და ქართულ სერიალში ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ქართული კაცები ასე არ იქცევიან და ნუ რაღაც თავიდან სასაცილო იყო, მაგრამ ეხლა ცოტა ჩვენ შევწუხდით იმით, რომ ხალხი ასე დარდობს. Თუ შეაგროვებენ 250.000 ხელმოწერას იმ საკითხზე, რომ დათომ ნინას არ უღალატოს და ნათიესთან რომანი არ ქონდეს, მაშინ სცენარს შევცვლი. Datos sacțiels arizoneben, tunca stomatologis gmir sazogadoebis nazili, imdenat adanashaulebs, rom misi roli shemsrulebel, Nino Mumladze qovel pehis nabichze saqveduroben. Ამიც სერიალია, მაინც და არის ეს, არამის ოჯახში არ ვიჭრები რეალურად, მაგრამ მაინც ძალიან მძაფრი რეაქციებია. Თავიდან რა თქმა უნდა ამაზე ნერვიულობდი, ვკითხულობდი ჩვეულებრივად მაყურებლების რეაქციებს, რომ რაღაცა თქვათ შენიშვნა გამეთვალისწინებინა, მაგრამ მე მივხვდი, რომ გამორიცხულია, რაც არ უნდა ადამიანურად და ბუნებრივად ვითამაშო, ადამიანებს მაინც ძალიან მძაფრი რეაქცია აქვს. ლევან კოჩიაშვილს აინტერესებს, სადამდე შეტოპავს მისი გმირი სტომატოლოგთან ურთიერთობაში. მსახიობი თვლის, რომ ორმაგი თამაში მისთვის ბევრად საინტერესოა. Malaus, unde muvastros ragatse, biarunda gaugon, ucle sa interesua. Rugur muahechem sa amden haltan, amis gatare basisero, tot ce ucle belle darces. Satamașut, matla sa interesua, da upro, da upro sa interesu, deba, am scenarii bisedec serie. Sahiob, ani trebuie ceva să ucis prognozire, dar reacția e knepa, nines rodesat, cam rishala cei tops. O iar uiți. Mă mgoni râseul la travis. Ar mgoni e harut, apid la moi gheidos. Gerge robit uți nobie și ai trobe întuarat. Aso de ce cum am amisis romanii și sahe. E serial și real ursiu ce și chitele ecrane pse isi ni hedeau. Tu rogorec nu e pe sap tremat o ceahuri de lias. Nati, a ghi oarti stomatologic. Ala, ala, Samsahuši, kučaši, magazija sa tu transporči, datos danatia surtiertobam tavari ganhilvis tema, maqurebeli seriidan seriam de elodeba, molenebis ganvitarebas da ninas gulshemadgivrobs. Amartslebt tu ara datos sakciel serialši. Rogor fikrobt, gamartslebt. Ici trăiți, nați copri, vă martele, bivit, vă rog, șeu cuarta, martele șeu cuarta, magram,
იმ ხელას იყარვლის უარ ყოფაც, რომელიც კონდა ცოლამდე, მაინც ფიქრობ, რომ უნდა შეეკავებინა თავი. არ ვამართლებ, იმიტომ რომ აქვს არაჩვეულებრივი ოჯახი, ცოლი, ძალიან საყვარელი შვილები. ფიქრობ, რომ საქართველოს რეალობა აღწერილი ამ სიტუაციით და მადლობა რეჟისორს, რადგან ყველაფერი ძალიან კარგად აღწერა. ესეთი კარგი ოჯახი აქვს, კარგი მოსიყვარულე ცოლი ყავს და მე მგონი არც ერთ ქალს არ მოეწონება, ხო? თუ სერიალმა გამოიწვია ასეთი აჟიოტაჟი საზოგადოებაში, ბარაკალა რეჟისორს, სცენარის, მსახიობებს, მაგრამ თუ მივიღებთ ამ პერსონაჟს როგორც რეალობას და განვიცდით მას, მაშინ ესე იგი ჩვენი თავი ამოგვიცვლიან. ასეთი რეაქცია საზოგადოებისა მეტყველებს იმაზე, რომ საზოგადოებაში ეს თემა აქტუალურია და არსებობს ღალატის ერთგვარი შიში. როგორ განვითარდება მოვლენები გოცირიძეების ოჯახში და ემუქრება თუ არა დანგრევა ამას მაყურებელი უახლოეს სერიებში გაიგებს.